Ორიგი ხმაურიანი აქცია ეროვნულ ბანკთან. Საფინანსო კომპანია საქართველოს მიერ დაზარალებულიპირები ეროვნული ბანკისგან დაკარგული თანხების კომპენსაციას ითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში რადიკალური ზომებით იმუქრებიან. დაზარალებული მეანაბრების ადვოკატი ეროვნულ ბანკს ქსების მოძებნას სთხოვს, რომლითაც დაზარალებულებს დახმარებას აღმოუჩენენ. Ata gamouqadot kidev eskhel protesti imasan dakavshirebit tu ra chaatara eronuma bankma khisti arasori reforma gulisqob arasabanko safinanso sektorshi chaatarebul reformas ramat shedegad moksa atasobis dazaralebuli ramodenime gakotrebuli kompaniya taglitebi da mamazaglebi tsikheshi magram amavdroulad asobis gardatsuli asobis dazaralebu da atobis gardatsuli adamiani dges chven ak shevikrivet rata shevkhvdet eronuli bankis khemtskhvanelobas da movisminot pasukhebi თუ რა გზით ერთი თვე გავიდა უკვე რა გზით აპირებს ეროვნული ბანკი დაუდგეს გვერდით მიანაბრებს რომლებიც უკვე წელიწადზე მეტია უშედეგოდ ითხოვენ გზის მოძებნას თითქმის წელიწად ნახევარია ვარ საოცრად კრიზისულ მდგომარეობაში სიკვდილის სიცოცხლის საზღვარზე აი ამ მიანაბრეთა მთლიანი რაოდენობიდან 400-მდე ემიგრანტია ეს მის ჩემს სტავრობას, ჩემს ხელმძღვანელობას, ჩემს სახელმწიფოს რომ ის ფული რომელიც ელემენტარულად მე შევიძინე თუ მოვიპოვე ჩემი შრომით, ჩემი რუდუნებით, ჩემი კვალიფიკაციის შეუფერებელი სამუშაოდ უცხო ქვეყანაში შემოვიტანე და ვინ დამიცვა გეკითხებით, მე დღეს უმუშევარ, უპენსიოს, გეკითხებით რა პასუხი მცემ